დღეს საქართველოს მასპინძლობს სამხრეთ ევროპის თავდაცვის მინისტერიალის ფარგლებში დაგეგმილ ღონისძიებას. Აღნიშნული ფორმატის ძირითად მიზანს წარმოადგენს შესაბამის რეგიონში მშვიდობის, სტაბილურობისა და უსაფრთხოების საკითხების განხილვა. Unda აღინიშნოს, რომ დღევანდელ ღონისძიებას განსაკუთრებით მნიშვნელობას ზენს ის ფაქტი, რომ ქართული მხარის ინიციატივით გაიმართება ნატოს ასპირანტი ქვეყნების შეხვედრა 4-მხრივ ფორმატში, რაც თავისთავად საფუძველს ჩაუყრის ასპირანტების თანამშრომლობას თავდაცვის სფეროში და უზრუნველყოფს დემონსტრირებას ჩვენი ერთობლივი ძალისხმევისა ნატოსთან თავსებადობის თვალსაზრისით. სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის თავდაცვის მინისტერიალი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მექანიზმია სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპაში და ზოგადად მსოფლიოში მშვიდობის, ქვეყნებს შორის თანამშრომლობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფისათვის. სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის თავდაცვის მინისტერიალის სტრატეგიული მიმოხილვის პროცესში ახალი მიმართულებები და მიზნები განისაზღვრა. აუცილებელია მომავალში სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის ბრიგადის მრავალ ეროვნული სამშვიდობო ძალების ოპერატიული შესაძლებლობების გაძლიერება.